Rakonebis mflobelia prezidentis deda da rafasad sheizina man 20000 kvadratuli metri phartobis shenoba-nagebobebi uplebadamtsvelma daĩ ცაგურიამ გიული ალასანიას mflobelobaši arsebul saunivirsiteto kompleksis teritoriaze žurnalistebistvis ekskursia moaqo. Is ambobs rom გიული ალასანია მიხეილ სააკაშვილის გაპრეზიდენტებამდე მეცნიერის ხელფას იღებდა დღეს კი საუნივერსიტეტო ბიზნესის მაგნატად იქცა. დაჩი ცაგურიას მტკიცებით ალასანიამ ტექნიკურ უნივერსიტეტთან ერთად საზოგადოებრივ მეცნიერებათა სკოლა დააფუძნა. შემდეგ კი ტექნიკური უნივერსიტეტის წილი, შენობები და ინფრასტრუქტურა სიმბოლო 200 ლარად გამოისყიდა. მთლიანობაში ეს არის დაახლოებით 15000 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი და ეს არის დაახლოებით 20000 კვადრატული მეტრი შენობა-ნაგებობა, რომელიც ქალბატონმა გიულიმ აესე სიმბოლურ ფასებად ნელ-ნელა ნაწილ-ნაწილ წაართვა. ნაწილი საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტს, ნაწილი კი აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკას. ბათუმში სულ ბოლოს სულ რაღაც ერთლარად გადაეცა მას ზღვისპირა ზოლში. თითქმის 1500 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი და მასზე დამაგრებული 4500 კვადრატული მეტრი შენობა-ნაგებობა.